Garazemis am nazilshi kiv saubrobt gamochenili kompozitorisa da sagundo musikis dido statis Iosep Gajaqmadzis 85 წლისადმი მიძღვნილი საიუბილეო საღამოს შესახებ, რომელიც 26 მარტს გამართება ოპერისა და ბალეტის თეატრში. მოგეხსენებათ, რომ მისი უნიკალური შემოქმედებითი მემკვიდრეობა შესულია ქართული მუსიკალური კულტურის საგანძურში. Საღამოზე გაცოცხლდება კომპოზიტორის ცხოვრებიდან და შემოქმედებიდან ბევრი საინტერესო ფრაგმენტები. Ოპერის თეატრში მოსული მაყურებელი ეკრანზე იხილავს ნაწყვეტებს დოკუმენტური ფილმიდან, რომელიც კონკრეტულად ამ თარიღს ეძღვნება. Სიამოვნებით წარმოგიდგენთ ჩვენ სტუმრებს, მუსიკოსი კატო კეჭაყმაძე და რეჟისორი გვანცა მეფარიშვილი. დილამშვიდობისა. Მოგესალმებით. Მადლობთ მოწვევისთვის. Მადლობა პირიქით თქვენ, რომ მონაწილეობთ ჩვენთან, ჩვენს გადაცემაში მოხვედით და ძალიან საინტერესო დიალოგი და ინტერვიუ გვაგვდება ამაში ვართ დარწმუნებული და პრინციპში მის შემოქმედება ძალიან ისეთი ხანგრძლივი და ვრცელი წარდგენა არ სჭირდება, იმიტომ რომ ყველამ ძალიან კარგად ვიცით, რომ ის იყო ქართული საგუნდო მუსიკის კლასიკოსი. თუმცა აი რომ გაგვაცნოთ იოსებ კეჭაყმაძე ამ შემთხვევაში შვილის გადმოსახედიდან, იმიტომ რომ ეს პერსპექტივა შედარებით უცნობია ჩვენთვის. Იცით, აი ეს ღონისძიება არა მარტო იმიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ მის საიუბილეო თარიღს ეძღვნება, იმიტომაც რომ მის სიცოცხლეში ასეთი ღონისძიებები არ ტარდებოდა. ის იყო სრულად კონცენტრირებული შემოქმედებაზე, კატეგორიული წინააღმდეგი იყო თვით პოპულარიზაციის, საკუთარი პიროვნების წარმოჩენის და ამიტომ ასეთი ღონისძიებები არ ტარდებოდა. ამიტომ სმენელი არ იცნობს მის ცხოვრებიდან ბევრ მნიშვნელოვან ფაქტს. აი მაგალითად ის, რომ გასული საუკუნის 70-იანი წლებიდან, როდესაც აკრძალული იყო სასულიერო მუსიკა, ის მჭიდროდ თანამშრომლობდა ჩვენს დედაეკლესიასთან. საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორის ლოცვა კურთხევით მან დაიწყო საგალობლების შექმნა და აწერდა ხელს როგორც რესტავრატორი. იმიტომ რომ ის ცდილობდა, რომ ლიტურგიკა გაეთავისუფლებინა უცხო მუსიკალური შრეებისგან და ხმოვანება გაესუფთავებინა, მაგრამ ის გასცდა ბევრად რესტავრატორის ფუნქციას და თავის ქვეყანას უზარმაზარი რაოდენობის საგალობლები დაუტოვა. ამიტომაც იყო, რომ 1995 წელს მას შოთა რუსთაველის სახელობის სახელმწიფო პრემია მიენიჭა. სიონის საკათედრო ტაძრისთვის 1978-1994 წლებში შექმნილი საგალობლებისთვის და ამ პრემიაზე პირადად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა ილია მეორემ წარადგინა, რაც უპრეცედენტო ფაქტი იყო. აი ასეთი იყო ის. კვანცა, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად და საუბრობთ ძალიან საინტერესო ამბავზე. ვისაუბროთ დაგეგმილ კონცერტზე. როგორი იქნება საღამო? Შენ ხარ რეჟისორი და გვაინტერესებს სრული დრამატურგია, რასაც შეძლებ რომ გაგვიმხილოთ. ე ყველაზე დიდი პრომო ფრაზა რომ გამოვიყენო, ეს იქნება სეზონის ალბათ ყველაზე აკადემიური საღამო. მე ამ საღამოს უფრო შევადარებდი დიდ ფორუმს, დიდ მუსიკალურ აღლუმს, იმიტომ რომ წარმოუდგენელია ამდენი მუსიკო ერთად თავმოყრა და ეს ჩვენ მართლაც შევძელით. კატომ ეხლა თავისი ფრაზებით დამაკისრა მართლაც უდიდესი პასუხისმგებლობა, იმიტომ რომ კომპოზიტორის სიცოცხლეში მართლაც არ ტარდებოდა ასეთი ტიპის საღამოები. წარმოიდგინეთ, 500-მდე მუსიკოსი მონაწილეობს ამ საღამოში. ჩამოთვლას მე მგონი ესე კონკრეტულად აზრი არ აქვს, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ რა უნივერსალურია ბატონი სოსოს მუსიკა, რომ მღერიან შერეული გუნდები, მღერიან ქალთა გუნდები, ვაჟთა გუნდები, ასევე ბავშვთა გუნდები. ყველას მისწვდა მისი მუსიკალური ნიჭი და მისი გენია და მართლაც რო ვლაპარაკობ სოსოზე, მე უკვე აბსოლუტურად ვარ დარწმუნებული, რომ მაქვს შეხება მასალასთან, რომელიც გენიოსმა დაუტოვა თავის ქვეყანას. ნამდვილი საგანძურია ეს და ასევე მის შემოქმედებაში ძალიან ცხადად და ნათლად ჩანს მისი ძალიან დიდი სიყვარული ქართული პოეზიის მიმართ და რამდენადაც მე მოვიკვლია და მე მაქვს ინფორმაცია, განსაკუთრებულად უყვარდა ანა კალანდაძე, ასე ახალ გადა. დიახ, ძალიან უყვარდა. მის ლექსებზე აქვს დაწერილი არაერთი ნაწარმოები. საერთოდ ძალიან უყვარდა ხალხური ზეპირსიტყვიერება, ლექსები, ძალიან ზოგადად ეროვნულობა ძალიან ახასიათებს მის შემოქმედებას. იცით, ქართული ჟღერადობა, ქართული სურნელი ძალიან შესკიოდა გული თავის ქვეყანაზე. მე ხშირად ვამბობ
ხოლმე რომ იცით მისი მუსიკა საქართველოს ისტორიის სანარეკლია. Იმიტომ რომ ეს არის გაჟღენთილი ჩვენი ხალხის მრავალსაუკუნოვანი ღრმა სევდით და ტკივილით, მაგრამ ამავე დროს აქვს ამაღლებული მომენტები ძალიან საზეიმო, რომელიც გამოძახილია ჩვენი წარსულის, ჩვენი გამარჯვებების, ჩვენი მეფეების, წმინდანების აი ამ შთაგონებით. Ასე რომ მე მინდა ვისარგებლო და მადლობა გადაუხადო დიდი მხარდაჭერისთვის საქართველოს კულტურისა და სპორტის სამინისტროს, პირადად მინისტრს ქალბატონ თეაწულუკიანს და თბილისის მერიას. Da, კიდევ ერთი დეტალი, რომელზეც აუცილებლად მინდა რომ გამახვილოთ ყურადღება, იმიტომ რომ იოსებ კეჭაყმაძის უნიკალურ შემოქმედებას ყავს გამგრძელებელი მისი შვილიშვილის სახით. Რომ გაგვაცნოთ თუ შეიძლება ეს დეტალები. შვილიშვილის. Არა, შვილიშვილის. Თუ შვილიშვილის. ხო, ეს ფესვები ჩვენი ძველი ციგი გურის მომღერალ მგალობლებიდან მოდის 19 საუკუნიდან და ეს გრძელდება. იცით, აი მამამაც საგუნდო მუსიკას მიუძღვნა მთელი თავისი შემოქმედება და ახლა მისი შვილიშვილი მღერის ლასკალას თეატრის გუნდში და ეუფლება ვოკალს მილანის კონსერვატორიაში. ასე რომ მასაც ძალიან უყვარს ეს. Მე ვფიქრობ, რომ ეს არის აი ნამდვილად გენეტიკა. ნამდვილად გენეტიკა. Გვანცა და საუბრის ბოლოს მინდა გითხოთ, მზადდება ფილმი. Ბატონ იოსებ კეჭაყმაძეზე. Აი რო გითხრათ ამ ფილმის შესახებ. Საერთოდ ფილმი დაიწყო ყველაფერი და ჩემი და კარტოს ურთიერთობაც ფილმით დაიწყო. Ამ ფილმის შემდეგ დაიგეგმა საღამო? Თავი ესე მოხდა. საღამო დაგვეწია, იმიტომ რომ 85 წლის იუბილე ხდებოდა და რაც შეეხება ფილმის იდეას, ეკუთვნის არაჩვეულებრივ ქალბატონს მანან ახმეტელს მისი იდეა, რომელმაც გამაცნო ოჯახი და საფუძველი ჩაუყარა ჩემს ურთიერთობას ამ მასალასთან და ფილმი მზადების პროცესშია, თუმცა დაგვეწია კონცერტი და გვინდა ვთქვათ, რომ ეს არ იქნება მხოლოდ მუსიკალური საღამო, ეს იქნება ერთგვარი მედია წარმოდგენა ფილმებიდან, ფილმიდან ნაწყვეტებით, ასე ვთქვათ. მშვენიერია, მე მინდა მაყურებელს კიდევ ერთხელ დასმის სახით შევახსენო, რომ საუბრობდით იოსებ კეჭაყმაძის 85 წლისადმი მიძღვნილი საიუბილეო საღამოს შესახებ, რომელიც 26 მარტს გაიმართება ოპერისა და ბალეტის თეატრში და ვინაიდან მის მიმართ ინტერესი არის არ მხოლოდ ლოკალური, არამედ საერთაშორისო მასშტაბის, მე დარწმუნებული ვარ, რომ სწორედ ამ დღეს უამრავი ადამიანი შეიკრიბება ოპერისა და ბალეტის თეატრში. Ჩვენ არაჩვეულებრივ სტუმრებს კი დიდი მადლობა ჩვენთან ყოფნისთვის.